Adăcimas vagrzelept mezzo soprano Ketevan Kemoklidze stan ertat. Masten gueknebat zalian saintereso saobari Ketits armoadgens akhal taobas romelis ghirseula dagrzelebs uprosi momghrelebis da kartuli saopero scenis tundats. Ki batono ratkma unda scenis istorias didi khania Keti chveni stumari ar qopila ratkma unda amasobashi dagroda bevri ambavi razets gvinda ro visaobrot Keti pirvel rikshi zalian didi მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი და მოდით ყველაფერი დავიწყოთ კარმენეთს რადგანაც თქვენ ხართ კარმენის ერთ-ერთი საუკეთესო შემსრულებელი. ასე აღნიშნავს არა მარტო ჩვენ, არამედ მთელი მსოფლიო და განსაკუთრებით ესპანური გამოცემა და მედია, სადაც დაიბეჭდა თქვენი ფოტო და კარმენმა მთელი მსოფლიო საოპერო სცენები დაიპყრო, ასე ვთქვათ. გავიხსენოთ, როგორი იყო მუშაობა კარმენზე და როგორი არის აი ახლა რო იხსენებთ აი ამ ყველაფერს ემოციურად. მოგესალმებით დილამშვიდობისა თქვენს მაყურებელს, მეც აუცილებლად შევერთდები თქვენ სიტყვებს, მიუსამზირებ ხაბატონი მედიას ოჯახს, საქართველოს კულტურას ზოგადად ამ დიდ დანაკარგს, რადგანაც ეს ხაბატონი იყო ჩვენი ცოცხალი ისტორია და ძალიან გულდასაწყვეტია, რომ წელს ძალიან ბევრმა ლეგენდამ დატოვა ქართული საოპერო ხელოვნება და ჩვენ ახალგაზრდებს ეს კიდევ უფრო მეტ პასუხისგებლობას გვაკისრებს, რომ მათ ეს ღირსეულად დაწყებული საქმე ჩვენ გავაგრძელოთ. Aramet, ჩვენი ქვეყნის, aramet, მთელი მსოფლიოს მასშტაბით, იმიტომ რომ სამწუხაროდ აი ცნობილი სიტუაციის გამო ამ ადამიანებს მსოფლიო ის კარგად არ იცნობდა და ძალიან გულდასაწყვეტია რომ ესეთი დიდი ხელოვანები, ესეთი დიდი არტისტები დარჩნენ მსოფლიო ყურადღების გარეშე და ჩვენ ძალიან მადლიერები ვართ რომ ყავს ესეთი მაგალითები როგორც არის ქაუტონი მედია და მისი თაობის სხვა წარმომადგენლები. რაც შეეხება კარმენს, აღმოჩნდა ისე, რომ ეს როლი რაღაცნაირად გახდა ჩემი სავიზიტო ბარათი. ნამდვილად ასე არის, კი ბატონო. და იმდენად რაღაცნაირად შევისისხორცე ეს როლი, რომ როდესაც სევილიაში 30 წლის შემდეგ პირველად დაბრუნდა კარმენი, აღმოჩნდა, რომ ამდენი კარმენის ფონზე ესპანელი თუ სხვა ეროვნების, რატომღაც ქართველმა კარმენმა მიმღერა ეს სპექტაკლები და სწორედ აი ესპანეთის თავარმა ჟურნალმა ოპერა აქტუალმა მიუძღვნა ესე რომ ვთქვათ ამოვლენას ეს ყდაზე ჩემი სურათი და ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო, იმიტომ რომ ქართველი მომღერალი როდესაც დგას და მღერის კარმენის სამშობლოში ეს ცოტა საშიშიც იყო, სანერვიულოც ძალიან მიხაროდა პასუხისგებლობა ყველაფერი ერთად და აი მახსოვს რომ როდესაც მოუკუტის სევილიაში აი სევილიის სცენაზე მაშინ ვიფიქრე რომ ეხლა კი დავიჯერებ რომ მართლა მეტყობა არ უღერიوار ცუდად ამ კარმენს მეთქი, იმიტომ რომ ამ სცენაზე მე დაიჯერე. ხო, იმიტომ რომ ნუ რასაკურველია ჩვენ მომღერლები ვართ, არტისტები ვართ, ეჭუ გვაქვს, მუშაობთ და აი მაშინ ვიფიქრე რომ ეტყობა რომ რაღაცა ღირს ეს ჩემი პერსონაჟი მეთქი, რადგან აი აქ ამ სცენაზე თავის სამშობლოში განუტევა სული მეთქი. კალპონი კეთ კარმენი ცხადია ესპანეთში არ იყო ერთადერთი შესრულება პერფორმანსი თქვენი, თქვენ ხართ ერთადერთი და პირველი ქართველი რომელიც ჯერ კატალონიაში პალაუს სცენაზე წარსდგა, მერე უკვე მადრიდში ცარცუელა გნებავთ ცარცუელას თეატრში. როგორი იყო თქვენი შეხვედრა ესპანელ მაყურებელთან და როგორი რეაქცია ან გამოხმაურება მოხდა მათთვის ახალი როლების გაცნობას? იცით რა არის, მან ნამდვილად აი ეს მაქს ეს ბედნიერება რომ ესპანეთში რაღაცნაირად მიღებული ვარ და ძალიან ვუყვარ რომ ესპანურ პუბლიკასაც და თვითონ თეატრებსაც. ეს არ ვიცი ხა როგორ ურთიერთობაშია თეატრებს უყვარ და ამიტომ პუბლიკასაც ჩვენ უყვარით, ჯერ პუბლიკას ახალ უყვარ თეატრები ამიტომ ეცახიან, არ ვიცი რა უკუკავშირია აქ, მაგრამ ნამდვილად სართულას თეატრში სართულა სრული ფორმით ასცენო თუ საკონცერტო შესრულებით პირველი ქართველი ვარ რომელმაც ვიმღერე, ზოგადად ამ თეატრში არ ესპანურ ენობანი მომღერლების პატიჟებენ ძირითადად, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ეროვნული ჟანრი არის და უცხოელებს ერიდებიან, იმიტომ რომ რაღაცნაირად არ ჯერათ რომ ეს აი ეს ცეცხლი რაც ესპანურ მუსიკას ჭირდება შეიძლება ქონდეთ უცხოელ მომღერლებს, მაგრამ აღმოჩნდა რომ ჩვენს მართ ეს ნდობა და ეს
როგორც ვთქვა, ეს რწმენა აბსოლუტურად მაქსიმალურად გამოაჩინეს და დამპატიჟეს და სწორედ აი ეხლა რამოდენიმე დღის წინ ჩამოვედი სარსუელას თეატრში, ქონდა სპექტაკლები, შესანიშნავი ოპერა, სარსუელა მერცხლები, რომლებიც ზოგადად ეხება ძალიან მნიშვნელოვან თემას, არტისტების თემას და ქალებზე ძალადობის თემას, აქაც რა საკურველია ჩემი პერსონაჟი კუტება, რაღაც ისე არის, რომ ჩემ პერსონაჟი შეიძლება ხდება ხოლმე. Da, ძალიან ლამაზი დადგმა იყო, რა საკურველია დირიჟორობდა ცნობილი ესპანელი დირიჟორი მენა, და ეს არის ბასკური, ბასკი კომპოზიტორის იყო, რა ქვია, სართულა, და მე სულ ამბობდი, რომ ეს ცოტა ქართველია მეთქი, ეს ბასკებს და ქართველებს შორის რაღაც ჩვენ ვიჩემებთ, რომ არის ხო ისტორიული რაღაც, ესე ვთქვა, კავშირები, და ამიტომ მე ვამბობდი, რომ ეს ძალიან არ მისაკუთრო, ცოტა ჩემიც არის. Ქეთი, აუცილებლად უნდა ვისაუბროთ კიდევ ერთ დებიუტზე. ეს არის ვერდის აიდა, მაგაზეც რომ ერთი ორიოდე სიტყვით გვიამბოთ. ვერდის აიდა, ესში ამერისის პარტია, ეს არის ყველა მეცოსოპრანოსო საუცნობო როლი და რა საკვირველია, მე რაღაცნაირად მივდიოდი და აი თითქმის 20 წლის თავზე, ჩემი კარიერული 20 წლის თავზე მივედი ამ როლთან, ამ პერსონაჟთან და მიხარია, რომ ძალიან დიდი წარმატებით აღმოჩნდა, იმიტომ რომ ცოტა სანერვიულო პარტია. აი როგორი იყო ამაზე მუშაობა, ძალიან საინტერესოა. ახლა კარმენი, თქვენ თქვით, რომ თქვენი სავიზიტო ბარათიერი და შეისისხურხორცეთ თავიდან ბოლომდე. საინტერესოა აი აიდას. აი ამერისი ჯერჯერობით ესე რომ ვთქვა, აი მუშაობის და მონელების პროცესში ესე რომ ეს მთელი ახალი ერთი წლის დებიუტია და იმის დამიხოთ, რომ უკვე ხუთი პროდუქცია ვიმღერე, მაინც ძალიან ჯერჯერობით ძიებაში ვარ. რა თქმა უნდა. და მიხარია, რომ 7 ოქტომბერს საქართველოშიც ქართულმა მსმენელმაც მოისმინა ჩემი ამერისი, სწორედ აი მიფრინავდი უკვე საქართველოში იმ ღამეს და ძალიან დიდი წარმატება მოყვა მაესტრო კახიძის დირიჟორობით თბილისის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად შემოდგომის ფესტივალზე და რა ვიცი, მე მიხარია ხოლმე, როდესაც საქართველოს აი რაღაცნაირად როლს, რომელსაც ვღერივი და ამბობენ, რომ წარმატებით სოფლიოში, საქართველოში როცა ვიმღერებ ხოლმე და რაღაცნაირად აი ის ადამიანები, რომელთა ხელშიც გავიზარდე, რომლებიც პირველი ნაბიჯებიდან მომყვებიან, აი რაღაცნაირად ამას ესე რომ ვთქვა, ბეჭედს და არ ტყავენ, რომ ეს როლი მართლაც გამოდის, არის უბრალო მსმენელი თუ ჩემი პედაგოგი, კაპტენკული კოკაროლი თუ ადამიანები, რომელსაც მე ვენდობი, ეს არის ჩემთვის ხოლმე ძალიან დიდი ბედნიერება. აბსოლუტურად მესმის. ეს არის მაინც მშობლიური კერა და მშობლიური პუბლიკა, რომელიც გიცნობს შენი კარგი მხრიდანაც, ცუდი მხრიდანაც, ყველა ნაბიჯი ცნობს და გელოდება. აი ნამდვილად ვიცი, რომ მელოდება ხოლმე. და სიმბოლური იქნება თუ თქვენი ნებართვი დაბრუნდებით სამშობლოში. ახლა გუშინ, როდესაც ჩემს მეგობარს, რომელიც კონსერვატორიის სტუდენტი არის, უთხარი, რომ თქვენ მოდიოდით, სტუმრად აჟიტირებულმა პირველი, რაც მითხრა, არის, რომ სულ მოუთქმელად ელოდება თქვენს მასტერკლასს, რომელიც დღეს პირველის ნახევარზე გამართება. და სწორედ აი მასტერკლასებზე მინდა კითხოთ, რას მოიცავს ეს პროექტი სტუდენტებისთვის? სტუდენტებისთვის მე საქართველოში პირველად ვატარებ ეს ოფიციალურ მასტერკლასს თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში. დღეს უნდა ყოფილიყო, მაგრამ ჩვენ დასასიხარულოდ დიდი ინტერესი გამოიწვია ფაქტად და ერთი დღე კიდე დავამატეთ, ამიტომ დღეს დახვალმე ქრება მიმედიერება ახალგაზრდა მომღერლებთან შეხვედრისა. ჩვენ დასასიხარულოდ მე უცხოეთში ხშირად ვატარებ ხოლმე მასტერკლასებს და ძალიან მიხარია, რომ ქართულ მომღერლებს ხვდები. მე ზოგადად რაღაცნაირად ვმუშაობ ხოლმე ესე, მაგრამ ოფიციალურად აი ხა პირველი შეხვედრაა. ძალიან მიხარია. აი პატარა გოგოსავით ნერვიულობ, არ ვიცი, ისინი ნერვიულობთ, მე ძალიან და ეს ერთგვარი ციკლი იქნება, ქეთი, თუ ეს ერთჯერადი იქნება? აი იცით, ჯერჯერობით აი 1-2 დღე და მე ვნახოთ როგორ წავა ჩვენი მუშაობა, იმიტომ რომ მე როდესაც საქართველოში ვარ, ყოველთვის გამიხარდება, ჩამოვიდე და გაუზიარო. აი ზუსტად ეს უნდა მეთქვა, ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც აი ასეთი წარმომადგენელი ყავს საქართველოს და როდესაც ბრუნდება სამშობლოში, ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ გამოცდილების გაზიარება, იმიტომ რომ სწორედ აი ამ გამოცდილების ილებას მე ეზიარებენ, ამაზე ფიქრობენ და ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საბედნიეროდ ჩვენ ძალიან ბევრი წარმატებული მომღერალი
და ხელოვანი ყავს და ეს ჩამოსვლა რაღაც დაბრუნება და ამ გამოცდილების და ცოდნის გაზიარება ჩვენთვისაც ძალიან საინტერესო და სასიამოვნოა და მე მგონი ახალგაზრდებისათვის იმიტომ რომ მე როცა მახსოვს ახალგაზრდა ვიყავი ძალიან ბევრი კითხვა მქონდა არამარტო პროფესიული ზოგადად კითხვები და მე ვეცდები რომ ამ ადამიანებთან რაღაცა ესეთი კავშირი დავამყარო რომელიც როგორც პროფესიონალურ ესე პროფესიასთან თანდებ კითხვებთან და თან მზაობაც რომ ქონდეთ იმიტომ რომ ძალიან რთული არის აი ამ გზაზე გავლა და ამას ვერასოდეს ვერავინ ვერ გაიგებს იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი წინაღობა არის ბევრი გამოწვევა არის ყოველთვის კი ბატონო უცხოეთ რეჟიმში შინაგანი თუ გარეგანი იმიტომ რომ ხელოვანი შინაგანად სულ დუღილში და სულ ბრძოლაშია და გარემოც ყოველთვის რაღაცნაირად ნორმალურია არის კონფლიქტები და გადასალახია და წარმატებაც ხანდახან გადასალახია არა მარტო სირთულეები წარმატებაც ხანდახან უფრო მეტი გადალახვა ჭირდება და მიხარია რომ კონსერვატორიასთან ეს ჩემი ურთიერთობები ზოგადად გრძელდება კიდევ ერთი წოდება შეგემატათ ქალბატონო ქეთანა დოქტორი ბრძანდებით აი ეს როგორ მოახერხეთ იმიტომ რომ ძალიან რთულია პარალელურად და დაუთმო დრო მაშინ როდესაც ძალიან ბევრი საქმე გაქვს და აი სადოქტორო ნამუშევარიც დაიცავით საინტერესოა აი ამაზე რო გვესაუბრო და რა თემა რა ხდებოდა რა ეს ნამდვილად მეც უნდა გითხრათ რომ გუშინ წინ როდესაც დავიცავით სადოქტორო ძალიან გაოცებული ვიყავი რომ როგორ როგორ მოახერხებთ ისე ჩემთან სვაიჩევე კითხე იმიტომ რომ მახსოვს აი როდესაც კოვიდის დროს ყველაფერი დაიხურა და უცებ აი ადამიანი რომელიც ერთი წუთი არ ჩერდება უცებ აღმოჩნდა რომ ერთი ორი და სამი დღეც გაჩერებ უკვე გაჩერებული ვიყავი და აღარფერი არ ხდებოდა ნუ მივხვდი რომ რაღაცა უნდა მეკეთებინა აუცილებლად და გადავწყვიტე გამეჩინა მეორე შვილი და ჩამებარებინა დოქტორატურაში და ეს კოვიდის მომენტი მიყვებით გეგმას ხო კოვიდის პერიოდში ჩავაბარე დოქტორატურაში შევხვდი ჩვენ ძვირფას პედაგოგებს და საოცარ პროფესორებს რომელიც სულ მენატრებოდნენ და მათთან შეხვდა იმდენი სიახლე მომიტანა პროფესიონალურად რომ აი ვერც კი წარმოვიდგენდი და სამი წლის თავზე დავაგვირგვინეთ სადიპლომო ნამუშევარი ნოდარ და დავით ანდღულაძეების როლი თანამედროვე ქართული საოპერო მუსიკის ისტორიაში ნინო ჟვანიას ხელმძღვანელობით და ჩემი პედაგოგის გულიკო კარიალოსის ხელმძღვანელობით და მინდა ვთქვა რომ ეს მე ზოგადად ამ სკოლის წარმომადგენელი ვარ ისე როგორც არის ამ სკოლის წარმომადგენელი ლადო ათანელი ნინო მაჩაიძე ნინო სოფიაძე ძალიან ლეგენდარული ნუ სოტკილავ აქ ჩოხედავდით ბატონის ურაბა ანჩაფარიძის კადრებს უამრავი ადამიანი ძალიან ბევრი ამ ჯამთვაც რომ რო დავიწყო დრო არ გვეყოფა სწორედ ამას ეხებოდა ეს თემა და მინდა ვთქვა რომ ძალიან საინტერესო საკითხები, პრობლემები, საჭიროებები წამოჭრა ამ თემამ, ისე რომ ჩვენ არც ველოდით, ჩვენ ძალიან უბრალოდ აი მოკლედ და კონკრეტულად გვინდოდა მათ შემოქმედებაზე და მათ მოღვაწეობაზე როგორც პედაგოგი. ბევრი აღმოჩენა და დეტალი ისე. აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრი საკითხია სამუშაო ქართული ვოკალური სკოლის ზოგადად ისტორიის საკითხებში აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს და მე ხლა არ ვიცი რამდენად შევეჭიდები ეს არის ძალიან დიდი საკითხი და თემა, მაგრამ მინდა რომ რაღაცნაირად ერთობლივ ვართ და ერთიანი ძალებით ამას ცოტა მიეცეს მოწესრიგებული და კულტურული ფორმა, იმიტომ რომ ეხლა პრაქტიკულად იმისგან მიუხედავთ რომ საქართველოს მომღერლები, არ ვიცი, აი დღესაც რომ აი უცეთ მე ხა გაშალოთ თქვენ ინტერნეტში შეხვიდეთ, ნახავთ რომ აი დღესაც კი ერთი რამოდენიმე საქ პრემიერა მსოფლიო სცენაზე. და ჩვენ ამის არც სტატისტიკური, არც ისტორიული, არანაირი, ესე იგი რაღაცნაირი ერთი სახელმძღვანელო ან ერთი რაღაც მონაცემთა ბაზა არ გაგვაჩნია. მე მგონი არ იქნება და მე იმედი მაქვს რომ რაღაცნაირად ამას შევძლებთ, არ ვიცი, პროექტი დაიწერება, მე წიგნი გამოვა, მე როგორ იქნება ეს არ ვიცი, იმიტომ რომ მე ამის კომპეტენცია ჯერჯერობით არ მაქვს, მაგრამ მინდა რომ რაღაცნაირად ამ საკითხს მივხედოთ, იმიტომ რომ სერიოზულად საქართველოს ხმა სადაც საქართველოს ხმა ჟღერს, ყოველთვის ჟღერს ქართული საოპერო მომღერლების ხმა და აი ხლა აი მადრიდში ვიმყოფებოდი და ჩვენ ყოველას მოგვეხსენება რომ 15 დეკემბერს სწორედ ესპანეთი წარგვადგენს ჩვენ კანდიდატის წოდებაზე და ძალიან დიდი ინტერესი იყო ესპანური პრესის მიმართ და ჩემს მიმართ სწორედ ამ კონტექსშიც ზოგადად ქართველების დამოკიდებულება ჩვენ ევროინტეგრაციაზე რას ვფიქრობთ და აი ჩვენი მზაობა და აი ეს ყველაფერი დიდი ინტერესი იყო და მე ვფიქრობ რომ ჩვენი ევროპაში დაბრუნების მთავარი გასაღები და მთავარი მატარებელი რომ ჩვენ ჩავსდეთ ეს არის ჩვენი კულტურული მონაპოვარი და აბსოლუტურად ამას ჭირდება ძალიან დიდი
ყურადღება და რუდუნებით მუსამუშაოა. ეს არის სამუშაო. ნამდვილად დიდი სამუშაო. ძალიან დიდი მადლობა, რომ ერთგვარი ელჩიც იყავით ქართული კულტურისა ესპანეთში. ვცდილობ, ყველანი ვცდილობთ, იმიტომ რომ ჩვენი მოვალეობა და ვალდებულება, იმიტომ რომ ჩვენ ამ კულტურამ გაგზარდა და ამ კულტურას სცენაზე რომ გამოვდივარ და ეს შლეიფივით მოგზდებს ჩვენი ქვეყანა. ნამდვილად სერიქეთი ისე ვერ გაგიშვებთ, აუცილებლად უნდა გკითხოთ რა იგეგმება, რა მიზნები გაქვს სამომავლოდ, რა როგორი არის თქვენი 2024, მოდი ასე გკითხავთ, როგორ გამოიყურება. საკმაოდ დატვირთული, უახლოესი წარსულის შემდეგ. კარმენები ისე ახლა უკვე მივდივარ კარმენი, შემდეგ ის კონტრაქტი არის კარმენი, შემდეგ არის ებოლი და მე უნდა აღვნიშნოთ თქვენ მშობლებს ისრაელში მოღვაწეობის დროს მოსმენილი აქვთ ჩემი ებოლი, უძვირფასესი ადამიანები, ძალიან დიდი ბედნიერება, როდესაც ქართული დიპლომატიური კორპუსი და მე ყოველთვის ვგზავნ მათგან, აი არ მახსოვს ხარდაჭერას და ელემენტარულ როგორც პროფესიული და ადამიანურ დონეზეც და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თვითონ თეატრში ძალიან უხარიათ ხოლმე, როცა მოდიან საქართველოს ელჩები და ყოველთვის მოდიან, ყოველთვის ჩვენი დიპლომატები. ებოლი, შემდეგ იგეგმება ებოლი, შემდეგ მაქვს მალერის მეორე სიმფონია, შემდეგ მაქვს ისევ კარმენი და შემდეგ არის დებიუტი, წელს არის პუჩინის წელიწადი, ასე ვთქვათ 100 წლის დავი და ძალიან იშვიათი ოპერა, იმიტომ რომ პუჩინი ზოგადად მეცოსოპრანოსთვის არ წერდა, რატომღაც არ ვიცი რატო არ წერდა. გაჟღერდა ქავტული მედიას შესრულებით შიოჩიოსანის პარტია. ერთადერთი როლი ოფიციალურად მეცო სოპრანოსი არის ამ ოპერაში და თითქმის მეტი არ არსებობს. არის როლები, რომლებიც არ არიან, ესე ვთქვათ, პროტაგონისტები თავად. და არის ერთადერთი პირველი ოპერა, სადაც მეცო სოპრანო არის შემსრულებელი და ძალიან იშვიათად სრულდება. მაგრამ ნოდა რანდღულაძეს და ცისა ნატაშას ფოლერსაც შესრულებული ჰქონდათ ეს ნაწყვეტები ამ ოპერიდან და ამ ოპერაში მივიღებ პუჩინის 100 წლის თავისადმი პუჩინის ფესტივალზე. ძალიან ის გახსნაზე მნიშვნელოვან მომენტში მონაწილეობას. Da, Keti, აუცილებლად იქნება. Da, მე ვერ ამერიცია. Ხო, აი 2024 წელს აუცილებლად კვლავაც გვესტუმრე და გაგვიზიარე გამოცდილებები. გულით გისურვებთ, ძალიან დიდი წარმატება. Ჩვენ ყოველთვის გიყურებთ ხოლმე უცხოეთიდან, უყურებთ თქვენს პროექტებს, ну, განსაკუთრებით. Გვიხარია, რომ გულშემატკივარი ყოფილი სახით. Არა, პირველი არქის ჩვენ ძალიან მსმენელები რადიოშიც და ასევე ტელევიზიაში ძალიან გვყავს, იმიტომ რომ ჩემი შვილები მაინც უცხო გარემოში ზრდებიან და მნიშვნელოვანია ციკთან და რასაკვირველი ჩვენ ამას ყოველთვის ყოველ დღეს ვახსენებთ, მაგრამ აი ეს მენიკი დიდი კომპლიმენტია და დიდი მადლობა. სკოლას მიუყვებოდით ძალიან კოვიდის პერიოდში ტელესკოლა. Ну, ეს ცნობილი თქვენი შოუ კულინარიასთან დაკავშირებით მასტერში ჩვენი ოჯახის თავარი წევრია ხოლმე კვირაობით. როგორ გვიხარია? ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ძალიან გვიყვარხართ კეთი, დიდი მადლობა. მაყურებელს შევახსენოთ, კეთი ვანქემონკიძე ქართველი მეცო სოპრანო იყო ჩვენი სტუმარი, წარმატებებს გისურვებთ 2024 წელს.